ხშირად მაგალითად აი ყველაზე ცნობილი რაც გვინახავს სიმბოლიზმიდან არის სამკუთხედი, ხო? აა ეს პირამიდა ყველაზე ცნობილი სამკუთხედი არის პირამიდა. ამ პირამიდაზე კიდევ ერთი სამკუთხედი არის, რომელსაც რომელზეც თვალი არის გამოსახული. ანუ ეს ყველაზე ისეთი ცნობილი, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სიმბოლოა. მეორე სიმბოლო არის ჯვარი. ყველგან ბევრ ადგილას შეხვდები ჯვარს. აა შევხვდებით ჯვარს როგორც გერბზე, ხვდებით ამ ჯვრებს როგორც დროშებზე, კომპანიებზე, სხვადასხვა ორდენებზე არის გამოსახული. და კითხვა არავის არ უჩნდება. რა კავშირი, როგორ არ უჩნდება გარკვეულ ნაწილ ადამიანებს, რომელსაც სხვანაირი ხედვა აქვს, ხედავენ ამ ბევრ სიმბოლოს და ცდილობენ რომ დააკავშირონ, რა შუაშია, რატომ არის ესენი განლაგებული ან ჯვრებზე, რატომ არის განლაგებული ეს სხვადასხვა ადგილებზე. და ამ სიმბოლოების კვლევით ძალიან ბევრი რაღაცის გაგება შეგვიძლია. მაგალითად, ჩემთვის ყველაზე საოცარი იყო, საერთოდ დაახლოებით 1 წლის წინ რო გავაანალიზე, რომ საქართველოს ჯვარი, ის წითელი ჯვარი, რაც ჩვენს დროშაზე არის, ჩვენი არ არის. ეს ჯვარი მოდის იერუსალიმის სამეფოდან. კი. და კითხვა ჩდება ესეთი, რატომ უნდა მქონდეს იერუსალიმის სამეფოს ჯვარი ჩემი ქვეყნის დროშაზე? არავინ არ დაფიქრებულა ამაზე. ამ დროს ესეთ რაღაც რო ახსენე, რა თქმა უნდა, აქ გამოვლენ ძალიან მორწმუნე ადამიანები და მეტყვიან, რომ ჩვენ ქრისტეს გზაზე ვდგავართ, იესოს გზაზე ვდგავართ და ჩვენ ვართ მართლმადიდებლები და ამიტომ იერუსალიმი ჩვენთვის არის, თქვათ, წმინდა ადგილი, იმიტომ რომ იქ აწამეს და იქ არის ქრისტე, ჩემთვის ეს ძალიან ძნელია ამის მიღება და კი. არ ვიღებ ამას. და ამას აქვს კიდევაც რატომ? მაგრამ კითხვა არის ესეთი, რატომ არის სხვა ერის სიმბოლო ჩემს ქვეყნის დროშაზე? და ამის ჩაძიების შემდგომ მე აღმოვაჩენთ, რომ ძალიან სხვადასხვა ბევრნაირი ესეთი სიმბოლოები არის საქართველოში. თუნდაც ბოლნისის ჯვარი არის იგივე ჯვარი, რაც ჰქონდათ ჯვაროსნებს. რომლებიც ცნობილია, რომ ჯვაროსნულმა ომებმა ბევრი მილიონი ადამიანის სიცოცხლე შეწირა მსხვერპლად ომებს. ბოდიში გვანცა უბრალო კითხვას დაგისვა, აი მე მაგალითად არაფერი არ ვიცი. ეს დამთხევაა? დაემთხვა არ ესე არის მოხდა? დამთხევა. საქმე მაგაშია, დამთხევა არსად არ არის. არ ვარსებობთ. ჩვენ არ ვარსებობთ სამყაროში, სადაც არის რაღაც დამთხევები. ყველაფერი ამ სამყაროში არის გაწერილი და ამ სიმულაციაში ყველაფერი არის დაგეგმილი. უბრალოდ ეს ჯვრები მოდის საიდანღაც, ანუ რაღაცამ, ან ვიღაცამ მოიტანა თავის დროზე ჩვენთან და მე უბრალოდ ჩვენ გავგზავნეს იმ სამყაროში, რომ გვეუბნებიან, რომ ეს არის თქვა ჩვენი თვითმყოფადობის ხო, ნიშანი. აი ეს უნდა მეთქვა, რომ ჩვენ შთაგვაგონეს, რომ აი ეს სიმბოლიკა, რა თქმა უნდა, არა მარტო ჩვენ, ყოველ ერს შთააგონეს, რომ ეს ხართ თქვენ. როგორ შეიძლება რაიმე სიმბოლიკის გაღმერთება, როდესაც ჩვენ ვისაუბრეთ მართლმადიდებლები ვართ, ხო? სხვა ერზე მე პასუხს არ ვაგებ, სხვა რელიგიებზე და სხვა სარწმუნოებზე მე პასუხს არ ვაგებ, მაგრამ როგორ შეიძლება ამ სიმბოლიკის გაღმერთება, რაიმის გაღმერთება როგორ შეიძლება, ხო? რა თქმა უნდა, აი ეს სიმბოლოები არის ყველგან. და ზუსტად აი ახლა შეხედე, ჩვენ ვაღმერთებთ ჯვრებს, რომელზეც გააკრეს მაცხოვარი. ანუ ჩვენ ვაღმერთებთ ჯვარცმას. ძალიან ძალიან ცუდი და ძნელი აღსაქმელია ეს, როდესაც მივდივართ, რომ ის ჯვარი, რომელსაც ჩვენ ან მართლმადიდებლები აღმერთებენ, ამ ჯვარზე იქნა მაცხოვარი გაკრული, რომელიც ჩვენ ადამიანები, ქართველები მივსდევთ მაცხოვრის გზას. ანუ მე ესე ამიხსნეს ბავშვობიდან. მაგრამ კითხვა იქნება ესეთი, რატომ ხალხი, რომელიც მისდევს მაცხოვრის გზას და არიან ქრისტიანები, რა შუაში არიან ისინი იუდეველთა რწმენასთან? იუდეველები იყვნენ ზუსტად ფარისები იყვნენ ის ადამიანები, რომლებმაც ასე რომ თქვა შეუკვეთეს იესოს წამება.
იმიტომ რომ ისინი ზუსტად როგორც შენახსენე, იესო ებრძოდა ფულის სისტემას. და ასევე არის ესეთი ნათქვამი საქართველოში, რომ როდესაც იესო შევიდა ტაძარში და დაინახა ეს ვაჭრები, ისინი ყველა გამოყარავა ტაძრიდანო. მაგრამ ამ ვაჭრებმა მერე ჭკუა ისწავლეს და ანაფორა ჩაიცვესო. ისე გააგრძელეს ვაჭრობა. მე კიდევ ერთხელ ვსვავ ესეთ კითხვას. რატომ არის იერუსალიმის ჯვარი ჩემი ქვეყნის დროშაზე, რომელიც შეიცვალა 2003 წელს, თუ არ მეშლება, ან 2003 იყო, ან 2005. უბრალოდ და მე ეს ჯვარი აღმოჩნდა, რომ რატომღაც არის ზიონისტებისგან გადმოცემული. ზიონისტები არიან ის ხალხი, რომლებიც თავს თვლიან ადამიანებზე უკეთესად და მათზე ზემდგომებად. ვიღაცა მერე გაძლევს შენ აი ამ სიმბოლიკას, ჯვარის სიმბოლიკას. უბრალოდ ეს კითხვები უნდა დაუსვას ადამიანმა თავის თავს. მე ვთვლი, რომ ქართველებმა უნდა დავსვათ ეს კითხვა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ვართ ამაყები ჩვენი წარსულის, თუნდაც ნებისმიერი ტანჯვის და ბრძოლის, ან იმ გამარჯვებების, რაც ჩვენ ქართველებს როგორც ეს ერთად გადაგვიტანია და მიგვღწევია. უბრალოდ კითხვა უნდა დაისვას, რამდენად მართალი არის ის ყველაფერი, რაც ჩვენთვის უთქვამთ. ვინ იყვნენ ის ისტორიკოსები, ვინც წერდნენ ამ ისტორიებს, ვისგან არის გადმოცემული ეს და რას ემსახურება. იმიტომ რომ ეს სიმბოლოებით გაჯერებული სამყარო ყველგან და ყველაფერში არის და ეხლა ხდება ამ ყველაფრის გამოჩენა. და ჯვარს ძალიან დიდი დატვირთვა აქვს ოკულტურ სამყაროში. და ასევე თუ ფულზე ვისაუბრებ, ზუსტად აი ამ ქაღალდის ფულზე, ეხლა ყველაზე ცნობილი და ძლიერი ქაღალდის ფული არის დოლარი. დოლარის უკანა მხარეს თუ შევხედავთ, $1-იანზე არის ძალიან ბევრი ოკულტური სიმბოლოები გამოსახული, მაგალითად, პირამიდაზე არის 13 მწკრივი აგურების რომელიც დაკავშირებულია 13 კოლონიასთან, რომელიც იყო ამერიკაში. თითოეული ეს აგური არის 72. 72 არის პირდაპირ კავშირში ღმერთის სახელს კაბალაში. ანუ კაბალაში აქვს 72 ღმერთის სახელი. ანუ ერთი ღმერთი კი არ არსებობს, არსებობს 72 კაბალას მიხედვით. ასევე ამ $1-იანზე არის უწერიათ secular new order. ანუ ეს ინგლისურად და novus ordo seclorum წერია ლათინურად. ანუ პირდაპირ აქვთ ეს გაწერილი. ყველაფერს აჩვენებენ ამ სიმბოლოებით. უბრალოდ ხალხი უმეტესობა ძინავს. ანუ ძილში არის უმეტესობა ადამიანებს და ამ კავშირებს ვერ აკეთებენ ერთი წერტილიდან მეორე წერტილამდე ეს ხაზის გასმა ძალიან ძნელია რომ ეს ორი წერტილი დააკავშირონ და ამიტომ ხდება მე ის ადამიანები ვინც იღვიძებენ ან ხედავენ ამ პატერნებს და ამას ცდილობენ რომ სხვებს დაანახონ ისინი გამოდიან რომ გიჟები არიან იმიტომ რომ რას სულელეებს იგონებს აიდან მოიტანე და ასე აგრძელებს სამყაროში ადამიანი ცხოვრებას ძილში და მე ამ ადამიანებისგან ხდება ზუსტად იმ გავახის და იმ სულის ენერგიის გამოდევნა, რომელზეც შენი საუბრე. რამე კითხვა გაქვს გისმენ? არა, საინტერესოა, რადგან ახსენე ჩვენი ისტორია, ახლა საერთოდ სოფლიო ისტორიაზე ვიტყოდი, რომ ეს ყველაფერი ფანტაზია. ჩვენ დაახლოებით ვიცით რა მოხდა 200 წლის, ну, მაქსიმუმ 300 წლის წინ, იმის იქით რა მოხდა, ვერც ერთი მეცნიერი ვერ დაამტკიცებს და სასაცილოა იმაზე საუბარი, რასაც ოფიციალური მეცნიერება გვთავაზობს. დოლარი ახსენე და, ну, რეალობა, ჩვენი რეალობა ეს არის ისტორიაც იგივეა, ყველაფერი მეორდება. ტალერი არის, როგორც აქ ჩანს,
ჩვენ შეგვიძლია მოვიძიოთ ტალერი იყო ესე იგი ვერცხლის მონეტა იყენებდნენ რომის იმპერიის დროს აგრეთვე იყენებდნენ პოლონეთშიო, შვედეთში იყენებდნენ, საფრანგეთში და საბერძნეთში და სხვა თავდაპირველად შეიცავდა 28-29 გრამ სუფთა ვერცხლს. საინტერესო ახლა ჯერ ვინ შექმნა ეს დოლარი, ხო? ანუ ფული ვინ შექმნა? ეს ტალერი რატომ უკავშირდება დოლარს, ეს ძალიან საინტერესოა და საერთოდ ჩვენი ისტორია ხელოვნურია თუ არა, ანუ შექმნილია თუ არა, ესეც საინტერესოა, იმიტომ რომ რაც უფრო ვიკვლევთ სერიოზულ დონეზე ჩვენს ისტორიას, ვიცით რომ ისტორიული ეგრეთ წოდებული ჯაჭვი ხშირად წყდება და კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ რასაც ოფიციალური მეცნიერება გვთავაზობს ჩემი პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე ვთვლი რომ ეს არის სრული ანეკდოტი, ეს არის სიცრუე და ისინი უბრალოდ ცდილობენ ოფიციალური მეცნიერება ყოველთვის ცდილობს რაღაცა დაამტკიცოს იმისათვის რომ ხალხმა დაიჯეროს და მუდმივად ესე იგი აგონიაში რაღაც ფანტაზიაში ამყოფონ ეს მოსახლეობა. ყველაფერი რაც მოიცავს სიმბოლიკას, ეს არის უაზრო გაღმერთება, ეს არის თაყვანისცემა. ჯობია ავერიდოთ, ჯობია გადავეჩვიოთ, მოვირიდოთ თავიდან. ეს ამით მოვიპოვებთ სულიერ სიმშვიდეს, შინაგან სიმშვიდეს და ნუ ერთგვარად განთავისუფლდებით. შემდეგი საკითხი მე მინდა წინ წამოვწიო. ეს არის წვალებრობის ენერგია და მე ორიოდე სიტყვით კიდევ ერთხელ განვიხილავ ამ უმნიშვნელოვანეს საკითხს. გავახა ეს ტერმინი 70-იან წლებში თუ არ ვცდები შემოვიდა იქნა ცნობილი გავახა რაც ნიშნავს გა ეს არის სვლა როგორც go გა ხაძით ასევე არის ნიდერლანდურში gone და თუ არ ვცდები გერმანულშიც ესეა han ეს არის სვლა ტრიალი ბრუნვა ვა ეს არის უმაღლესი როგორც ვატიკანი ვალჰალა ხა ეს არის ენერგია, ძალა. გავახი არის უმაღლესი მამოძრავებელი ენერგია, რომელსაც ადამიანი წვალებლობის ტანჯვის დროს გამოსცემს. მე მინდა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ ჩვენ ზემდგომი ცივილიზაციისთვის ვასრულებთ ერთგვარი დამტენი ელემენტების ფუნქციას. ისინი შეიძლება ითქვას ჩვენი ცხოვრობენ, ჩვენი ენერგიით და არა მარტო ჩვენი ენერგიით, ჩვენ სხეულსაც იყენებენ. ფაქტია, რომ ოფიციალური ინფორმაცია მაგალითად საინფორმაციო წყარო რომელიც გამოსცემს სრულ ინფორმაციას ადამიანებს აყენებს გაუგებარ სიტუაციაში ვიტყოდი შიშის მდგომარეობაში, სწორედ ამ დროს ადამიანები გამოსცემენ გავახს. ორიოდე სიტყვით თუ რაიმეს დაამატებდი გვანცა დიდი მადლობა სიტყვას გადმოგცემ. მადლობა ბაჩანა. ანუ კი ეს ენერგია არის ზუსტად ის უარყოფითი ემოციები და მტკივნეული ტრავმა, რომელიც გამოიყოფა, როდესაც ადამიანებზე მუდმივად მოქმედებენ ამ ნეგატიური ტრანსლაციით, რომელიც არის ომი, სისასტიკე, სიღარიბე, ტანჯვა. და ანუ ეს ენერგია გამოიტყორცნება ადამიანებისგან სიბრაზის, შიშის, სიძულვილის სახით და ხდება ამ ენერგიის მოსავლის აღება, ასე რომ ვთქვათ, სხვა არსებების მიერ, რომელსაც ჩვენ ესე პირდაპირ ვერ ვხედავთ. და თაყვანისცემა ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხერხი არის, რითაც ხდება ამ ენერგიის გამოდევნა ჩვენგან. ანუ ადამიანები თაყვანისცემენ ღმერთებს, რელიგიებს, პოლიტიკებს, სოციალურ ადათ-წესებს, სელებრიტებს. და ანუ ამ შემთხვევაში შენი ეს ღვთიური ენერგია მიეწოდება მას, შენი სიცოცხლის ბატარეიდან იცლება ენერგია და ვიღაცის სხვის ბატარეას, ასე რომ ვთქვათ, ავსებს. და ამ დროს უბრალოდ კითხვა უნდა დაისვას, რატომ აკეთებს ადამიანი, ანუ რატომ არის ის ასე ადვილად სამართავი.
იმიტომ რომ ადამიანი იბადება ამ სიმულაციაში და თითქოს დაბადების დროს უკვე რაღაცა წინასწარი დაპროგრამებაც არის. და მე უკვე ოჯახი, აა გარშემო მყოფები, საზოგადოება, ქვეყანა, მსოფლიო ყველა თავის პატარ-პატარა პროგრამირებებს დებენ. რადგან ეს ყველაზე გემრიელი საკვები არის ზუსტად იმ არა ამ ქვეყნიური არსებებისთვის, ვინც მართავენ ამ ფერმას. ბევრი ამას როდესაც მოისმენს სიტყვის, რომ ჩვენ ფართგიჟები, რაღაც სისულელეებზე ვლაპარაკობთ, რომელიც ანუ კი ბატონო, ვისაც გინდათ იფიქრეთ, რომ ეს სისულელეა, ვისაც გინდათ იფიქრეთ, რომ ეს რაღაც სიგიჟეა და არაფერი და რაღაცა კარგი ღმერთი არსებობს სადღაც ზემოთ, წვერიანი ბაბუ, რომელიც გიყურებს და თulis რომ შენ თუ აი ამ სასაკლაოზე შესწირავ მას მსხვერპლს, მაშინ კარგი ცხოვრება გექნება. და ისე ვუბრუნდებით იმ ძველ საკითხებს, რასთან საბრძოლოთაც მოვიდა ქრისტე და ის გამოც იგი ჯვარს აცვეს. მან თავი მსხვერპლად არაფერს არ შეწირა. ის უბრალოდ როგორც მსხვერპლს შეწირვა, ანუ მიაგეს იმ ღმერთს, რომელიც არის ის ფარსი ღმერთი ან რაღაცა ძალა, რომელიც ითხოვს ამ შეწირვას, ითხოვს ამ ენერგიას, რომ გამოიკვებოს. ჩვენ მე არ მაქვს საუბარი იმ სრულყოფილებასთან და იმ სრულყოფილ ენერგიასთან, რომელიც ამ სიმულაციის გარეთ არსებობს. და ეს მინდა ადამიანებმა ამაზე ფიქრი დაიწყონ, რომ ჩვენ ვიმყოფებით რაღაცა სიმულაციაში, საიდანაც ხდება ჩვენი ღვთიური ენერგიის გამოძალვა და ამის იქით არსებობს ის ნამდვილი სამყარო, საიდანაც ჩვენი სული, ჩვენი არსება ჩამოვიდა აქ და აი ამ თამაში რაღაცა ძალას თავი ღმერთი გონია და შენ განიწყოს თაყვანისცემას და მსხვერპლ შეწირვას. ეს არ არის ის ჭეშმარიტი შემოქმედი და ჭეშმარიტი ენერგია, რამაც შექმნა სამყარო. მე ვთვლი, რომ ეს სამყარო, სადაც ეხლა ჩვენ ვიმყოფებით, ეს სამყარო არ არის სრულყოფილი, რადგან ეს სამყარო რომ იყოს სრულყოფილი, ჩვენც ვიქნებოდით სრულყოფილები და არ იქნებოდა არანაირი სიკვდილი, ტანჯვა, ნეგატიური ენერგია. ზუსტად მხოლოდ აი ამ გადასახედიდან რომ შევხედოთ, უკვე ხვდებით, რომ რა ძალამაც შექმნა ეს სიმულაცია, ის არ არის ნამდვილი. ისიც არის არასრულყოფილი და ამიტომ სჭირდება მას ჩვენი ენერგია. დაგიბრუნებ სიტყვას შენ უკან ბაჭანე. მადლობა გვანცა, დიდი მადლობა. მე ერთი რამ გამორჩა, უბრალოდ ვერიდები იმას, რომ მორწმუნეთა გრძნობები არ მინდა შევლახო, მაგრამ ამის მოთმენა ბოდიში და უკვე აღარ შეიძლება. როდესაც ადამიანები სხვადასხვა რელიგიების რაიმე დღე იქნება ეს დღესასწაული რელიგიური, ამას მნიშვნელობა არ აქვს, უბრალო ლოცვა, თურმე ამისთვის იკრიბებიან. თურმე აი ამ ენერგიისთვის იკრიბებიან სალოცავად. არ აქვს მნიშვნელობა ეს მეჩეთი იქნება, არ აქვს მნიშვნელობა სინაგოგა იქნება, ეს ნებისმიერი სექტა, ნებისმიერი რელიგიური დაჯგუფება, ნებისმიერი მიმდევრობა, თურმე აი ამ ენერგიისთვის, აი ამ გავახისთვის ყოველი ცერემონია, ყოველი დილის ლოცვა იქნება საღამოს, მნიშვნელობა არ აქვს. მიზანი არის ადამიანებისგან გავახის მიღება. მადლობა რომ შემახსენე კიდევ ერთხელ რომ სწორედ რელიგია ასრულებს ერთ-ერთ უდიდეს როლს იმაში რომ მოსახლეობისაგან ტერარიუმის მეთაურმა არ ვიცი როგორ უწოდო ეგრეთ წოდებულმა ბრწყალებში ღმერთმა იმ ღმერთმა რომელიც რელიგიებშია მოხსენიებული მიიღოს ის ენერგია რომელიც არის გავახი.
არსებობს გამოსავალი, გადარჩენის გამოსავალიც არსებობს და კაცობრიობა აუცილებლად გადარჩება, როგორც ყოველთვის, ის მარადიულია. მე ვუწოდებდი ამას ადამიანად დარჩენას და შენარჩუნებას, ადამიანური სულიერი ფუნქციების შენარჩუნებას, მხოლოდ აი ამ ფუნქციების შენარჩუნების მეშვეობით შევძლებთ გადარჩენას, ჩვენი მომავალის გადარჩენას და გაგრძელებას კაცობრიობის არსებობისას. შენ რას ფიქრობ, განცა სიტყვას გადმოგცემ, დიდი მადლობა. მადლობა შენ ბაჩანა. კარგია რომ ეს გადარჩენას დაიწყე საუბარი, რადგან ზოგჯერ ძალიან ნეგატიურად ჩანს ეს ყველაფერი და როდესაც ადამიანს ეს გამოგვიძების მომენტი აქვს, მე უკვე აღარ იცის რა ქნას. ანუ მე ესეთი რაღაცები მოვყევი, ახლა ეს რაღაცებს ვაანალიზებ, ხვდები რომ რაღაც სიმულაციაში ხარ. მერე, ანუ მაშინ რა გამოსავალს მთავაზობ, კითხვას დამისმევს ადამიანი. და ერთადერთ გამოსავალს, რასაც მე მივახციე, უბრალოდ პასუხს, რასაც მე მივაგენი, არის ის, რომ ყველაფერი არის ჩვენ შიგნით. აი ამ სიმულაციაშიც იმიტომ მოვხვდით, რომ დაგვავიწყდა ჩვენი ღვთაებრიობა. ის ღვთაებრიობა, რომ ჩვენ იმ უმაღლესი ენერგიის წყაროდან მოვდივართ, როგორც სულები და მოვიშოროთ შიში. და ზუსტად ის სიყვარული, ადამიანური სიყვარული სხვა ადამიანების მიმართ არის პირველი ნაბიჯი იმის გახსენებისა, რომ ჩვენ ვართ ყველანი ღვთაებრივი სულები. და აქედან იწყება ზუსტად ეს გადარჩენა. იმის გაანალიზება, რომ ჩვენ ყველა ერთმანეთში უნდა დავინახოთ ის ღმერთი, რასაც ჩვენ თვითონ ვეთაყვანებით. ოღონდ ეს ღმერთი არა, რომელიც ჩვენ განსხვავებულ შეწირვას მოითხოვს. ეს არის ის, რომ ყველა ერთმანეთში დავინახოთ ის ღვთაებრივი ენერგიის, ღვთაებრივი ნაპერწკალი და მივხვდეთ, რომ ჩვენ ყველანი რაღაცა უხილავი ძაფით ვართ დაკავშირებულები. და ეს არის ზუსტად ის სულიერი კავშირი, რასაც ღვთიური ადამიანები განიცდიან, როდესაც თქვათ, შეიძლება ვიღაცას შეხვდეთ ცხოვრებაში და უბრალოდ იცი, რომ აი ამ ადამიანთან რაღაც სხვანაირი კავშირი გაქვს. და მე ვთვლი, რომ ეს არის, უნდა გავიხსენოთ თუ რას ნიშნავს ღვთაებრიობა, რას ნიშნავს იყო შენი ცხოვრების და შენი სამყაროს შემქმნელი. ეს ნიშნავს იმას, რომ არ მივცეთ საშუალება ნეგატიურ ენერგიებს ჩვენგან წაიღონ ეს ენერგია ნეგატიურად, იმიტომ რომ პოზიტიურსაც შეუძლია ამ ენერგიის წარება. როდესაც ჩვენ თავში ბალანსს ვიპოვით, მაშინ შეგვიძლია გავაანალიზოთ ის თუ ვინ ვართ და საიდან მოვდივართ. ბევრისთვის, ბევრი სხვადასხვა ფილოსოფია იძახს, რომ ზოგისთვის ეს არის მედიტაცია, ზოგისთვის ეს არის რაღაცა ლოცვა. მე ვთვლი, რომ ეს უბრალოდ შიგნით ჩახედვა არის, საკუთარ სულში ჩახედვა და ყველაზე არაკომფორტული სიტუაციაში საკუთარ თავთან უბრალოდ მარტო დარჩენა. და ამ დროს ჩვენ თავში ჩაძიება, რომ აღმოვაჩინოთ ის თუ ვინ ვარ, ნამდვილად მე. ანუ ვინ ვარ? მე ვარ ეს სხეული, ეს რაღაც ხორცის კოსტუმი, რაც მაცვია. ამის იქით რა არის? რას ნიშნავს სიყვარული? რას ნიშნავს კაცობრიობის სიყვარული? ოღონდ ამ ყველაფერზე ყველა ჩვენგან ჩვენი პასუხი გვაქვს და ეს თითოეული პასუხი ჩვენ შიგნით არის. მე ვერავის ვერ მივცემ რაღაც პასუხს, რომელიც უნივერსალური იქნება და ყველას აუხსნის და ყველა ერთგვარად რაღაცას გაიგებს. მე არავის გურუ არ ვარ და მე არც ფილოსოფოსი არ ვარ. მე ვარ ადამიანი, რომელიც ცდილობს აღმოაჩინოს ჭეშმარიტების მარცვალი ყველაფერში. ასევე უნდა ქნას თითოეულმა და გავიხსენოთ თუ საიდან მოვედით. და ის ჩვენი სულიერი კავშირი იმ უმაღლეს და იმ სრულყოფილ ენერგიასთან, რომელიც ამ სიმულაციის გარეთ არსებობს. და პირველი ნაბიჯი ზუსტად ამ ყველანაირი პროგრამირების ნეგატიური გონების კონტროლის მოშორება არის. თუნდაც თუნდაც უბრალოდ იმ ინფორმაციის არ მიღებით,
ვთქვათ, არ უყურებ ტელევიზორს, არ უსმენ რაღაც ნიუსებს, არ გაწუხეს, იმიტომ რომ თუ ხვდები რომ ფერმაში ხარ, არ აქვს მნიშვნელობა ამ ფერმის უფროსი ვინ არის, იმიტომ რომ დრო რომ მოვა, ცხოველებს ფერმაში კლავენ და იყენებენ საკვებად. ასე რომ ყველა ჩვენ თავში უნდა ვიპოვოთ ის სულიერი საწყისი და გავიხსენოთ თუ საიდან მოვდივართ და ჩვენ შემდეგ შეგვიძლია დავფიქრდეთ იმაზე თუ როგორ შევცვალოთ ეს სიმულაცია, ან უბრალოდ როგორ დავანგრიოთ ეს სიმულაცია და დაუბრუნდეთ იმ უპირველეს საწყის ფორმას, საიდანაც ეს სული ჩამოვიდა ამ სიმულაციაში.